მოგესალმებით, სამხრეთის კარიკეს ეთერშია ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემა ინასარიძე ვარ. მეგი ბაქრაძის გადაცვალების საქმეში ფიგურანტი ორი ექიმი, ვიოლეტა ინასარიძე და გიორგი აფციაური, კლინიკა იმედიდან 30 ივნისს გაათავისუფლეს. რა გახდა გათავისუფლების მიზეზი და რა ეტაპზეა მეგი ბაქრაძის გადაცვალების გამოძიების პროცესი? ამ თემებზე სასაუბრო ჩვენთან იმყოფება ვიოლეტა ინასარიძის ადვოკატი ბონდო ათიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ბონდო, მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა. ბატონო ბონდო, პირველი კითხვით გადმოვალ თქვენთან. თქვენი დაცვის ქვეშ მყოფის ვიოლეტა ინასარიძის სამსახურიდან გათავისუფლება 30 ივნისს მოხდა. კლინიკის დირექტორის თქმით მიზეზი კლინიკის შინაგანაწესის დარღვევა გახდა. როგორია თქვენი პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში? მაინტერესებს. ვიახ მოგახსენებთ, ახლა სანამ მე პასუხს გაგცემდით კითხვაზე, თავიდან მინდა გამოცხადო, რომ ეს არ არის ცხონებული გარდაცვლილი ექთნის გარდაცვალების გამო ბრალდებულები. ესენი არიან სრულ ჩვენებისთვის მიცემული პასუხისგებაში სისხლის სამართლის კოდექსის 370 მუხლით. ეხლა რაც შეეხება მათ გათავისუფლებას, მე პირადად მიმოწერა მქონდა კლინიკასთან, ხოდა რამდენიმე დღის განმავლობაში საბოლოოდ შევძელი, რომ მათგან მიმეღო კონკრეტული პასუხები, მაგრამ არც თუ ისე დამაჯერებელი. მოგეხსენებათ, რომ 2021 წლის 30 ივნისს ჯულიეტა ინასარიძე მიმართ გამოიცა ბრძანება მისი სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ და აქ მითითებულია შრომის კანონთა კოდექსის 57 მუხლის 10 პუნქტი. რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ჯულიეტა ინასარიძემ ერთი წლის განმავლობაში ჩაიდინა ორი დისციპლინარული გადაცდომა. აი, რას ეხება ეს დისციპლინარული გადაცდომა? მოგეხსენებათ, რომ 2021 წლის 24 მარტს რატომღაც გამოცემული ყოფილა ბრჭყალებში ბრძანება ჯულიეტა ინასარიძეს მიმართ დისციპლინარული სახდების სასტიკი საყვედურის გამოცხადების შესახებ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის და არც ჯულიეტა ინასარიძისათვის ცნობილი არ ყოფილა იმის გამო, რომ ბუნებაში ასეთი ბრძანება არ ყოფილა და ეს ბრძანება დაწერილია მოგვიანებით ძველი რიცხვით. სავარაუდოდ, მე ახლა იურისტი ვარ და არ შემიძლია კატეგორიულად განვაცხადო, რომ ესია, მაგრამ ჩვენი ღმარწმენით და ვარაუდობის მაღალი დონით მიგვაჩნია, რომ ეს არის გაყალბებული ბრძანება, რომელიც დაწერილია ახალი რიცხვი. ეხლა რამ განაპირობა ეს? კლინიკის დირექტორი წასული იყო თბილისში, ალბათ სამინისტროში, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში და იქიდან დაბრუნებულმა დაიბარა ვიოლეტა ინასარიძე და უთხრა, რომ შენ უნდა წახვიდე სამსახურიდან. ჩვენ ასე გაგაცნობთ. ეს როდის ხდება? რომ დავაკონკრეტოთ, რა დროის მონაკვეთში? ეს ხდება წინა დღით, 29 ივნისს. დიახ. ხო, ჯულიეტა ინასარიძე დაწერა განცხადება მივლინება იმას შვებულებაზე და არა გათავისუფლებაზე. და რა თქმა უნდა, რომ თავარი ექიმის მიერ გაფრთხილებული იყო, რომ მას უნდა დაეტოვებინა სამსახური და წავიდა სამსახურიდან. მეორე დღეს დაურეკეს ტელეფონით, შეატყობინეს, შემდეგ მივიდა სამსახურში და გადასცეს ბრძანება 30 ივნისით დათარიღებული, რომ იგი გათავისუფლებული იქნა სამსახურიდან და გადმოგვცეს ასევე 24 მარტს გამოცემული ბრძანება, სადაც მითითებულია, რომ მან დაარღვია შინაგანაწესი, მიატოვა სამსახური და თავისი უფლებამოსილება არ შეასრულა, თვითნებურად მიატოვა. ბატონო ბონდო, ეს უკავშირდება თუ არა 18 მარტს მომხდარ შემთხვევას, როდესაც მეგი ბაქრაძის ვაქცინაციის დღეს ქალბატონი ვიოლეტა იმყოფებოდა შეხვედრაზე სხვა დაწესებულებაში? უკავშირდება თუ არა? მოგახსენებ. დიახ. დიახ, დიახ. მოგახსენებ. სწორედ 18 მარტს გუბერნიაში, სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში იმართებოდა სემინარი COVID-19-ის ინფექციასთან დაკავშირებით, აცრებთან დაკავშირებით და სხვადასხვა საკითხებიდან და ასწრებოდა ორი წარმატებული ექიმი.
ეს მე ნახე ელექტროპოსტაზე მიმოწერები გუბერნიასა და კლინიკებს შორის და კლინიკა იმედმა სწორედ ვიოლეტა ინასარიძე შეარჩია და უთხრეს რომ 18 ივნის ამ ადამიანზე თქვენ დაიყოთ გუბერნიაში სემინარი. სწორედ ამის გამო, იმიტომ რომ უფროსებისგან იყო გაფრთხილებული, რომ ის უნდა დასწრებოდა სემინარს, ის წავიდა, მაგრამ გზიდან ვერ დაესწრო სემინარებს მოეხსენებათ, გზაში დაურეკეო პაციენტი, ცუდად გახდა და მოbrunდა მაშინ სემინარს არ დასწრებდა. აი ეს ვიოლეტა ინასარიძე შაუთვალეს გულგრილობაში, თავისი მოვალეობის შეუსრულებლობაში, თვითნებურად სამსახურის დატოვებაში. არადა მიმოწერებში, ელექტროპოსტის მიმოწერებში აშკარად ჩანს, რომ გუბერნიის ადმინისტრაცია და კლინიკის ადმინისტრაცია ერთმანეს წერენ. არ არის პირდაპირ ვიოლეტა ინასარიძეზე რამე გაკეთებული აქცენტი და მიწერილი. ანუ ეს იყო კლინიკის არჩევანი ამისთვის. ვიოლეტა ინასარიძე. ბატონო? ანუ ეს იყო კლინიკის არჩევანი, რომ ვიოლეტა ინასარიძე უნდა დასწრებოდა. ხო, ამას გულისხმობ თქვენ. კლინიკამ აირჩია წარმატებული ექიმი კლინიკისა, ეს არის ვიოლეტა, რომელიც მიავლინა გუბერნიაში სემინარზე დასასწრებად. აა ბატონო, მოდი აი თვითონ ვაქცინაციის დღეს დაკავშირებით. დიახ, აი ვაქცინაციის დღესთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით დაგისვათ კითხვას იქამდე, მაინტერესებს, თუ კი იყო ეს შინაგანაწესის დაარღვევა მთავარ მიზეზად დასახელებული ქალბატონი ვიოლეტას გათავისუფლებისა. თქვენი აზრით, რატომ დასჭირდა კლინიკას დაახლოებით 4 თვემდე ამ გადაწყვეტილების მისაღებად, რომ მას დაეტოვებინა სამსახური? მისა თუ არა კლინიკა, აი აიმე სახის გაფრთხილება 30 ივნისამდე ვიოლეტა ინასარიძეს, რომ მან თქვა ჩაიდინა რაღაცა სახის გადაწყვეტა. იყო რაიმე სახის გაფრთხილება. აბსოლუტურად, სწორედ მაგას მოგახსენებთ, რომ როდესაც ადამიანის მიმართ, დასაქმებულის მიმართ ხორციელდება რაიმე სახის ღონისძიება და მას დისციპლინარული პასუხისგებლობა ედება, მას აუცილებლად უნდა შეატყობინონ. ეს შეტყობინება არც წერილობით, არც ზეპირად არ გაკეთებულა. თორემ მას ახლა დისციპლინარული პასუხისგებლობის შესაძლებლობას აქვს თავისი გასაჩივრების ვადები. მართალია ჩვენ ახლა მზადა გვაქვს უკვე გასაჩივრებთ ამას, მაგრამ თავის დროზე ეს ბრძანება ჩვენთვის არავის არ უნახებია და ოდნა მინიშნებაც კი არ ყოფილა ამის. ბატონო მოდო, საკითხეთ ამარ გაბონიამ მინისტრის მოადგილემ შემდეგი სახის განცხადება გააკეთა. ციტირებას მოახდენ ახლა, აქცენტი გაკეთდა ეთიკური პრაქტიკის სერიოზულ დარღვევაზე და საბჭომ გასცა რეკომენდაცია სათანადო რეაგირების აუცილებლობის შესახებ. როგორც ჩანს, ეს იყო რეაგირება განხორციელებული ახალციხის კლინიკის მიმართ დროებით, ვიდრე არ დადგინდება საბოლოო მიზეზები. საბოლოო მიზეზების დადგენის შემდეგ საბჭო კიდევ იმჩელებს პროფესიული პასუხისმგებლობის დადგომის საკითხზე, თუმცა ჯერჯერობით დაისვა არაეთიკური და პროცედურული დარღვევების თემა. თქვენი აზრით, რამდენად არის, თქვა, ეს განცხადება საფუძველს მოკლებული იქნა გამომდინარე რა პროცესებით მიმდინარეობდა 30 ივნისამდე? ეხლა თვითონ სამინისტრომ რა განეხილა, ვინ იმსჯელა და რა გადაწყვეტეს, ჩვენთვის ეს უცნობია. ეს უბრალოდ გამოვიდა და განცხადება გააკეთა მინისტრის მოადგილემ, მაგრამ იქ კონკრეტულად რა დოკუმენტებზე იყო მსჯელობა და რა ეთიკის დარღვევაზე და გადაცდომაზე იყო საუბარი, ეს ჩვენთვის ნამდვილად უცნობია. ჩვენ ვიცით ერთი რამ, არის ორი ბრძანება გამოსული. ერთი არის დათარიღებული 24 მარტს, რომელიც ჩვენ 30 ივნისს მივიღეთ და გავეცანით, რომელშიც შრომის კანონთა კოდექსის არც ერთი ნორმა არ არის მითითებული და უბრალოდ მითითებულია შინაგანაწესი და თვითნებურად სამსახურის მიტოვება. ხოლო მეორე ბრძანებაში შრომის კანონთა კოდექსის 57 მუხლია, ეს ნიშნავს შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტას სხვადასხვა პირობებში. ამ შემთხვევაში იმ პირის მიმართ, ვინც ერთი წლის განმავლობაში ორჯერ ჰქონდა დისციპლინარული გადაწყვეტა. ბატონო ბონდო, ამ საკითხზე საუბრისას ბუნებრივია უნდა გავახსენოთ 18 მარტს მეგი ბაქრაძის ვაქცინაციის დღე.
როგორც აღნიშნეთ, ქალბატონი ვიოლეტა იყო მიიყოფებოდა შეხვედრაზე გუბერნიის შენობაში. მაინტერესებს, რომელ საათზე დატოვა მან დაახლოებით კლინიკა, ვისი და რომელ საათზე შეიტყო მან მომხდარის შესახებ. ასევე საუბარი იყო, რომ ქალბატონი ვიოლეტა, როდესაც მან შეიტყო მომხდარის შესახებ, კვლავ დარჩა შეხვედრაზე და იგი ესწრებოდა შეხვედრას, ანუ არ დაბრუნებულა კლინიკაში. მაინტერესებს თქვენი ინფორმაციით, როდის დაბრუნდა ქალბატონი ვიოლეტა კლინიკაში? 18 მარტს და დაბრუნდა თუ არა საერთოდ? კი ბატონო, ვიოლეტა ინასარიძე გუბერნიის ადმინისტრაციაში სემინარზე დასასწრებად კი გავიდა, მაგრამ გუბერნიის შენობაში იგი არ შესულა სემინარს. სემინარს არ დასრებია, გზაში მოაყოლეს და დააწიეს სატელეფონო ზარი და იგი მაშინათვე დაბრუნდა ტაქსით, სხვათაშორის მაშინათვე დაბრუნდა კლინიკაში. ბატონო, ბატონო, როდესაც იგი კლინიკაში დაბრუნდა, რა სიტუაცია დახვდა ადგილზე? რამდენი ხანი იყო დაახლოებით გასული მას შემდეგ, როდესაც მეგი ბაქრაძე გახდა ცვით? ეხლა ზუსტად მე მაგას ვერ გეთ საქმის მასალებში და ხო აქვს ორი თვე წინა სასამართლო სტომა გვაქვს, მაგრამ ესე იგი უკვე იყო რეანიმაციაში გადაყვანილი და უტარდებოდა შესაბამისი პროცედურები სამედიცინო, რაც გათვალისწინებული იყო აი ამ მდგომარეობისათვის. მან რაიმე სახის სხვა დახმარება აღმოუჩინა მეგი ბაქრაძეს, როდესაც იგი კლინიკაში დაბრუნდა? კლინიკაში როდესაც დაბრუნდა, უკვე პაციენტი გადაცემული იყო რეანიმაციის განყოფილებაში და ამდენად უკვე რეანიმატოლოგები ხედავდნენ ამ პაციენტს. გასაგებია. ბატონო, ბოდი, მაინტერესებს, მან ქალბატონმა ვიოლეტამ საგამოძიებო წყვებს მისცა სრულჩვენება, რომელსაც კლინიკის სხვა თანამშრომლებიც ადასტურებდნენ. მოხდა ეს მისი ინიციატივით, რომ მოხდარიყო სრულჩვენების მიცემა და ეს მოხდა რამოდენიმე თანამშრომლებთან შეთანხმებით, თუ მოხდა, თქვა, ეს იყო დავალება კლინიკის მხრიდან? ეხლა იმ დაურკვეველ ვითარებაში და დაძაბულ ვითარებაში ეხლა ახალგაზრდა გოგო გარდაიცვალა და ყველა განერვიულებული, დაბნეული იყო. მითუმეტეს ეს ვაქცინა ახალი ხილია და ჯერ გამოუცდელიც კი არის მსოფლიოში და ამიტომ დაბნეულები იყვნენ და როდესაც შეეკითხნენ მან ერთ ეპიზოდში მხოლოდ ისიც დაბნეულმა, როდესაც შეეკითხნენ თქვენ ესა და ეს ინექცია გაუკეთეთ თუ არა, მან უთხრა რომ კი გაუკეთეთ. მაგრამ ეხლა სრულჩვენება რა არის, აი ამაზე უნდა ვიმჯეროთ. რამდენიმე საათში დაკითხვიდან ვიოლეტა ინასარიძემ განცხადება დაწერა გამოძიებაში თავისი ნები და თქვა, რომ იქმე შემეშალა. ეს ტყუილია, ესე არ მომხდარა და გთხოვთ ხელმეორედ დამკითხეთ, რომ ყველა დეტალი მოგიყვეთ და დავალაგოთ ისე, როგორც იყო. ამდენად ეხლა სრულჩვენების მიცემა მართლმსაჯულებისათვის ხელი შეშლის მიზნით, ეს არის აბსურდი. თუ შეიძლება ბატონო, ვიოლეტას შენებას სხვა ექიმიც ადასტურებდა, რომელიც ასევე იმყოფებოდა იმ დღეს იმუნიზაციის ოთახში. თუ მათ სხვა დაქონდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, როგორ ხდებოდა ერთ და იგივე სრულჩვენების? ექთანი გზირიშვილი ადასტურებს ამას, რომ ნამდვილად მანაც იგივე ჩვენება მისა და გამოვიდა წვილი, რომ იქ რაღაც ინექცია გაკეთდა და ფაქტიურად არ გაკეთებული. დიახ. სხვა არავინ არ ადასტურებს. ბატონო, ბატონო, თქვენ გამორიცხავთ, რომ ექთანმაც მე ექთან დაწერა განცხადება და მოითხოვა ხელახლა. ბატონო, ბატონო, თქვენ გამორიცხავთ, რომ იმ დღეს კლინიკის ადმინისტრაცია რაიმე სახით ახტენა ზეწოლას, ან თქვა, მოლაპარაკებას ქალბატონ ვიოლეტასთან იმის შესახებ, რომ მას მიეცა ეს სრულჩვენება? იკვეთება თუ არა მსგავსი სახის რაიმე გარემოება? მოგახსენ, ეხლა მე არაფერს არ გამოვრიცხავ, მაგრამ ეხლა ჩემ კლიენტთან საუბარი, პირდაპირ საუბარი, ეს არის კონფიდენციალური და მისი ნებართვის გარეშე ეხლა მე ვერაფერს ვერ გეტყვი. და თუ ის მოინდომებს, რომ სასამართლო პროცესზე თქვას ის, რაც ჩემთან პირადად ისაუბრა, მე ჩემილია დავახმოვა. ან მაშინ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა და იგი დაბრუნდა კლინიკაში,
ბატონობოდა, როდესაც კლინიკაში დაბრუნდა შემთხვევის დღეს, მას რა სახის კომუნიკაცია ჰქონდა კლინიკის ადმინისტრაციასთან? თქვა, ისინი აბრალებდნენ რა იმის ქალბატონ ვიოლეტას? აბსოლუტურად მგზავსი რამე არ ყოფილა, რომ ვიოლეტა ინასარიძეს ვინმე იქ აბრალებდა აი ამ გადაცდომას. შემდგომ დღეებში კი უკვე პასუხისგებლობისაგან თავისარიდების მიზნით უკვე წამოვიდა ძლიერი დარტყმა ვიოლეტა ინასარიძეზე, რაც გამოუგნებელი იყო და სწორედ აი ამ დეტალებში მე ვერ შევალ, იმიტომ რომ ვიოლეტა ინასარიძესგან მე არ მაქვს ამის ნება. ბატონო, თქვენ გამორიცხავთ, თქვა ვინმეს ინტერესი შეიძლება შედიოდეს ქალბატონ ვიოლეტას ასე თქვა ბრალეულობის გამოკვეთა? ეხლა რაიმე საკითხი, ორი სიტყვით ამას ვერ აგესმით. ეხლა მოგეხსენებათ, რომ 370 მუხლით არის ჩვენების მიცემისათვის. დეფინიციაში, დეფინიცია ასეთია: მართსაჯულებისათვის ხელი შეშლის მიზნით. მართსაჯულებას ჩვენი კონსტიტუციის თანახმად საქართველოში ახორციელებს მხოლოდ სასამართლო. თუ მე დაუშვათ მივეცი გამოებას, გამოძიება მართსაჯულება არ არის. ამანამდე მე შევცვალ ეს ჩება და სწორი ინფორმაცია მოგეცი, ეს სრულჩენება აღარ არის. ეხლა იგ პრობლემის, რომელიც პასუხისგებლობას გამორიცხავდა, თუ პირი თავი ნებაყოფლობით სასამართლოს გადაწყვეტილებამდე იტყოდა სიმართლეს, პასუხისგებლობა არ ეკისრებოდა. მაგრამ იქ უკვე ну свада визезების გამო ეს იყო პოლიტიკური რაღაც საკითხები, ეს შენიშნა მოიღეს და ეს მშვენიერი პიროვნების აი პოზიტიური წახალისების მექანიზმი კანონიდან ამოიღეს. ამ შემთხვევაში მართსაჯულების ხელი მას არ გაუკეთებია, იმიტომ რომ მართსაჯულება ვერ არის. მართსაჯულება კიპედიის მიხედვითაც, კანონების მიხედვითაც ეს არის სასამართლოს მიერ სისხლისა და სამოქალაქო საქმეებზე ობიექტური კანონიერი გადაწყვეტილების მიღება. არც გამოძიებას და არც პროკურატურას ამ შემთხვევაში მართსაჯულების განხორციელების ფუნქცია არ აკისრია. გასაგებია. ბატონებო, ბოლო კითხვას დაგისვათ, მაინტერესებს. ამდენად ეხლა ის რაში შეიძლება, ხო ბოლოს რაც მითხარი, ну აქ რა არის, იცი, ну ახალგაზრდა ქალბატონი გარდაიცვალა, აღშფოთებული იყო საზოგადოება, ოჯახის წევრები და ну ვინ და ну რაღაცით უნდა ჩაეხშოთ ალბათ და აგერ ნახეს რა, ის ჭიანჭველისგან სპილო შექმნეს და ბრალდებული სახით მისეს პასუხისგებაში სამი პიროვნება. ვისი არის საუბარი, ვის გულისხმობთ ბატონო? ეს არის სამინისტრო თუ ეს არის კლინიკა თუ საგამოძიებო უწყება, ვის გულისხმობთ კონკრეტულად? ჩემი აზრით ყველა ერთდროულად. სამინისტროს თავისი ინტერესები გააჩნდა ამ საქმესთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვაქცინაციის პერიოდში მოხდა და ზედამხედველი და პასუხისგებელი მთლიანობაში სამინისტროა, ხოლო აქ ახლა გახმაურებულია და ჩვენთან საქართველოში მოგახსენებათ ახლა საზოგადოებრივი მმართველობა დაწეს და ხალხი რასაც იტყვის, იმის მიხედვით აკეთებს გამოძიებას და აი ეს ბოლო უნდა დამთავრდეს და ყველაფერს დაერქვა თავისი საქმე. ბატონობოდეს ხან ხომ არ გულისხმობთ იმას, რომ შეიძლება თქვა გამოძიების პროცესში რაიმე უსამართლო გადაწყვეტილების მიღება მოხდეს, რაიმე სხვა მარე ეჭოთ წინასწარ? თქვენი განწყობა როგორია? ეხლა რა არის, იცით, ექსპერტიზის დასკვნა ჯერ არ არის და ალბათ კარგახანი კიდევ არ იქნება. Ну ამ ეტაპზე ჩვენ ახლა ვიწყებთ სისხლის სამართლის საქმის განხილვას 370 მუხლით. ეს არის სრულჩვენება, რომელსაც არანაირი კავშირი კლინიკასთან და მეგი ბაქრაძის გარდაცვალებასთან არანაირი კავშირი არ აქვს. შემდგომ რა მოხდება? ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ჩემი ვარაუდით არაფერი არ უნდა შეიცვალოს და აი ამ კუთხით და აი ამ მუხლით უნდა წავიდეს სასამართლო განხილვა
და იმედი მაქვს რომ გამომართლებელი განაჩენი გაგდეთ. დიახ. ბატონებო, ყველა შეკითხვას დაგისვათ. მაინტერესებს რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები თუ აპირებთ გაასაჩივრებას ალბათონი ვიოლეტას სამსახურიდან გათავისუფლების საკითხზე. აუცილებლად ჩვენ უკვე მზათა გვაქვს არჩელი. ერთი დოკუმენტი გვაკლია სარჩელს დაურთოთ შენგან. ეს უკვე ახალციხის რაიონის სასამართლოში სამოქალაქო კოლეგიაში აუცილებლად გავასაჩივრებთ, იმიტომ რომ აშკარა სახეზია კანონის დარღვევა კლინიკის მთავარი ექიმის გასაგებია. მადლობა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეში ფიგურანტი ორი ექიმის ვიოლეტა ინასარიძის და გიორგი აფციაურის გათავისუფლების თაობაზე, რომლებიც კლინიკა იმედიდან 30 ივნისს გათავისუფლეს, რა გახდა გათავისუფლების მიზეზი, რა ეტაპზეა გამოძიება. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა ვიოლეტა ინასარიძის უფლებადამცველი ბონდო ვათიაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ბონდო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დაგეგმილებით მომდენო კვირას ახალი თემით.